თავი 13, მუხლი 1, 5. 1. მოვინმე სრულიყვნეს მას ჟამსაოდენ და უთხრეს მას გალილეველთა მათს, რომელთა იგი სისხლი პილატე შეჰრია მსხვერპლთა მათთა. 2. მიუგო იესუ და ჰრქუა მათ, ეგრე გგონიეს ვითარმეთ გალილეველნი ესე უფროს ყოველთა გალილეველთა იყვნენ ცოდვილ, რამე თუ ესე ვითარიევნა მათ. 3. გეტყვ თქვენ, არა, არამედ უკვე თუ არა შეინანოთ, ეგრევე სახეთ ყოველნი წარსწმდეთ. 4. ანუ იგი რომელად 18-თა ზედა სილვამს გოდოლი დაეცა და მოსწყნა იგინი, გონებთ, ვითარმედ იგინი ხოლო თანამდე იყვნეს უფროს ყოველთა კაცთა რომელნი მკვდრარიან იერუსალიმს. 5. გეტყვ თქვენ, არა, არამედ უკვე თუ არა შეინანოთ, ყოველნივე ეგერეთ წარსწმდეთ. იუდა გალილეველმა, რომელსაც იგივე მახარებელი საქმე მოციქლთაში მოიხენიებს, 5:37 იყო რა თავად მცოდნეს ჯულისა და არც მნა სხვა მარავალი გალილეველიც მოპყოლოდა მის სწავლებას. ის კი იმას ასწავლიდა, რომ არავისთვის კაცთაგან თავად მეფისთვისაც კი არ არის ნებადართული ღმერთი უწოდო არც სიტყვა სიტყვითი მნიშვნელობით და არც პატივისცემის და მოწიწების ნიშნად, აქედან მრავალი მათგანი იმისთვის, რომ კეისარს ღმერთს არ უწოდებდა, სასტიკად ისჯებოდა. ისინი ასწავლიდნენ აგრეთვე, რომ არანაირი მსხვერპლი არ უნდა შეეწირათ, გარდა მოსეს მიერ ნამცნევისა, რის გამოც გმობდნენ მსხვერპლშეწირვას კეისარისა და რომაელი ხალხისათვის. სავარაუდოდ ამაზე განრისხებულმა პილატემ უბრძანა დაეკლათ ეს გალილეველნი სწორედ იმ მსხვერპლეწირვებზე რომაელი ხალხისათვის, რომელთაც ისინი კრძალავდნენ, ამიტომაც მათი სისხლი მსხვერპლის სისხლს შეერია. ამაზე, როგორც ღვთისმოსაობის გამო მომხდარზე ზოგიერთებმა მოახსენეს მაცხოვარს, სურდათ რა მისი აზრის გაგება ამ საგანზე, ვინაიდან ზოგიერთნი ფიქრობდნენ, რომ ისინი ფრიად სამართლიანად ევნენ როგორც ცოუდილები. რამდენადაც ისინი იყვნენ დამნაშავენი შფოთში და პილატეში იუდეველთა მიმართ სიძულვილი გამოწვიეს, ვინაიდან მათი წინააღმდეგობა კეისრისთვის ღმერთი ეწოდებინათ, მთელ იუდეველ ხალხზე ვრცელდებოდა. უფალი არ უარყოფს იმას, რომ ისინი ცოდვილნი არიან, მაგრამ არც იმას ამბობს, თითქოს ისინი ასე იმიტომ ევნენ, რომ სხვებზე უფრო ცოდვილნი იყვნენ, მათზე ვინც არ ვნებულა, არამედ თუკი თქვენ არ შეინანებთ, თუკი არ შეწყვეტთ შფოთისა და შინაომების გაღვივებას და არ იჩქარებთ მოწყალე ხოთ ღმერთის საქმეებით, კიდევ უფრო უარესი ხვედრი გერგებათ, ვინაიდან არეგების ღვთისმოსაობის საბაბით დიდება მოიხვეჭოთ და შინაომები გააღვივოთ. გოდოლი, რომელიც სილვამში ჩამოვარდა, იყო წინასწარი მინიშნება იმაზე, რაც შემდგომ უნდა დამართნოდა ამ ხალხს. მცირედთა მაგალითით, მაშინ რომ დაიღუპნენ, იგი მრავალთა გონს მოგებას ცდილობდა, რომ მათაც დიდი ბოროტების დათმენა მოუწევდათ, ვინაიდან გოდოლი განასახიერებდა მთელ ქალაქს, ხოლო ის დაღუპული 18 ადამიანი, მთელ ხალხს. მართლაც როდესაც ქალაქი დაეცა ტიტეს მიერ, მაშინ მასთან ერთად დაიღუპა მთელი ხალხიც, გაჯიუტებული ურწმუნოებაში. ეს ჩვენთვის გაკვეთილი უნდა იყოს ყოველდღიური შემთხვევებისას, თუკი ზოგიერთნი ეცემიან, მაშინ როდესაც ჩვენ არ განვიცდებით, ეს არ უნდა იყოს საბაბი ჩვენი უზრუნველობისა, თითქოს და იმიტომ არ განვიცდებით, რომ მართალნი ვართ, არამედ პირიქით, კიდევ უფრო მეტად უნდა დავფიქრდეთ, ისინი იმიტომ ისჯებიან, რომ ჩვენ უკეთესნი გავხდეთ. თუკი ჩვენ არ გამოვსწორდებით, ჩვენი უბედურება კიდევ უფრო დიდი იქნება. თავი 13, მუხლი 6, 9. 6. და ეტყო და მათი გავსა ამას, ლეღვისმე ედგა ნერგისავენა ესაცსა, მოვიდა და ეძიებდა ნაყოფსა მისგან და არა პოვა. 7. და ჰრქუა ვენაის მოქმედსა მას, ესე რა 3 წელი არს ვინადგან მოვალ და ვეძიებ ნაყოფსა ლეღუსა ამას შინა და არა ვპოვებ. მოჰკვეთე ეგე, რასაც ქვეყანაცა დაუპყრიეს უქმად. 8. ხოლო მან მიუგო და ჰრქუა, უფალო, უტევე ეგე ამას საწელსა, ვიდრემდე მოუთონა მას გარემო და სკორე დაუდვა. 9. ყოს ხოლო თუ ნაყოფი, უკვე თუ არა მერმე მოჰკვეთე იგი. საუბრიდან გამომდინარე მოჰყავს ეს იგავი. ამის წინ მან თქვა, თუკი თქვენ არ შეინანებთ, დაიღუპებით. ახლა სიტყვამ მოიტანა და ამატებს ამიგავს. ლეღვი არის იუდეველი ხალხი, რომელიც მხოლოდ მწარე ფოთლებს ისხამს, ხოლო ნაყოფი არ მოაქვს. იგი უფლის სავენახეში იდგა, ანუ იუდაურ ეკლესიაში. სახლის უფალი ქრისტე მოვიდა და ეძიებდა იუდეველებში ნაყოფს რწმენისა და კეთილი საქმეების, მაგრამ ვერ ვპოვა. მოვიდა იგი 3 ვადით, პირველი მოსეს მეშვეობით, მეორე წინასწარმეტყველთა მეშვეობით, მესამე კი პირადად თვითონ და ბოლოს, რამდენადაც მიუხედავად ამ ყველაფრისა, იუდეველებმა არ შეინანეს, ქრისტემ მოიკვეთა ისინი ღმრთაებრივი სიყვარულისგან,
ვინაიდან ისინი უკვე აღარ იწოდებიან ღვთის ხალხად და წმიდა ადამიანებად, არამედ მათ ნაცვლად წარმართები მიიყვანა, რომელთაც ნაყოფის გამოღება შეუძლიათ. მათე 21:43. ლეღვის ქვეშ შეგვიძლია ვიგულისხმოთ მთელი კაცობრიობაც, სახლის უფლის ქვეშ, მამა ღმერთი, ვენახის მოქმედის ქვეშ, ძე ღმრთისა, ხორციელად მოვლენილი იმისათვის, რათა მზრუნველობა გამოეჩინა და გაეწმინდა ჩვენი ვენახი. ქრისტე ნებას არ თავს მოჭრანეს ლეღვი, როგორც უნაყოფო, ეუბნება რა მამას, უფალო უტევე ეგე ამასცა წელსა. თუ კი ადამიანები არ გახდნენ უკეთესნი შჩულისა და წინასწარმეტყველების მეშვეობით და არ გამოიღეს ნაყოფი სინანულისა, მე კიდევ დავარწყულებ მათ ჩემი სწავლებითა და ტანჯვით და შესაძლოა, გამოიღონ ნაყოფი მორჩილებასა. თუ კი ლეღვი ნაყოფს არ გამოიღებს, მერე მოჰკვეთე იგი, მოაკლებ რა მათ მართალთა ხვედრს. სამჯერ ეძიებდა უფალი ჩვენს ადამიანთა მოდგმაში ნაყოფს და სამჯერვე არ გამოიღო მან, პირველად როდესაც დავარღვიეთ მცნება 64-ში, დაბადება 3, მეორედ როდესაც სჯულის მიცემისას ხბო ჩამოვასხით, გამოსვლა 32 და დიდება ღმრთისა ვცვალეთ, მსგავსად ხბოსა მის თივის მჭამელისა, ფსალმუნიას 5:20, მესამედ როცა ვითხოვდით ჯვარს ეცვათ მაცხოვარი და უფალი, ვამბობდით რა, არა გვივის ჩვენ მეუფე გარნა კეისარი იოანე 19:15. თითოეული ჩვენთაგანი ცალკ-ცალკე არის ლეღვი, უფლის სავენახეში დარგული, ანუ ეკლესიაში, ან უბრალოდ რომ ვთქვათ, ამ სოფელში. უფალი მოდის ნაყოფის საძიებლად და თუ გპოვებს შენ უნაყოფოს უგრძანებს მოგკვეთონ ამ ქვეყნიური ცხოვრებიდან, მაგრამ ვენახის მოქმედ შეუძლია შეგიწყალოს. ვინ არის ეს ვენახის მოქმედი? ან მფარველი ანგელოზი თითოეულისა, ან თავად ადამიანი, ვინაიდან თითოეული თავისთვის არის ვენახის მოქმედი. ხშირად ვექვემდებარებით რა სასიკვდილო სნეულებებს ან სხვა საფრთხეებს ვამბობთ, უფალო. დაგვტოვე ამ წელსაც და ჩვენ შევინანებთ, ვინაიდან ამას ნიშნავს შემოთოხნა და სკორეს დადება. სული შემოითოხნება, როდესაც იგი ჩამოიფერთხავს მტვერს ცხოვრებისეული საზრუნავისა და მსუბუქი ხდება. მას სკორე დაედება, ანუ სითბო უპატიო და ყველასაგან მოძულებული ცხოვრებისა, ვინაიდან როდესაც ვინმე სულის ხსნისათვის ტოვებს დიდებას და უპატიო ცხოვრებას გადაწყვეტს, ამას ჰქვია სულისთვის სკორეს დადება, რათა მან ნაყოფი გამოიღოს. თუ გამოვიღებთ ნაყოფს ხომ კარგი, ხოლო თუ არა, უფალი უკვე აღარ დაგვტოვებს თავის სავენახეში, არამედ მოგუკვეთს ამ სოფლიდან, რათა უქმად არ დავიპყრათ ადგილი. და ვინც ხედავს ცოდულს, რომ დიდხანს ცოცხლობს, ის თავადაც ფუჭდება და უარესიც ხდება და ამრიგად აღმოჩნდება, რომ ცოდულს არც თავად მოაქვს ნაყოფი და სხვასაც ხელს უშლის, მას, ვისაც შეეძლო ნაყოფი გამოეღო. თუ კი იგი მოკვეთილი იქნება ამ ქვეყნიური ცხოვრებიდან, მისი მოკვეთის მხილველნი შესაძლოა გონს მოეგონ, შეიცვალონ და ნაყოფი გამოიღონ. ნათქვამია, რომ სახლის უფალი ლეხვთან 3 წელი მოდიოდა, შესაძლოა იმიტომ, რომ ჩვენ 3 სჯული მოგვეცა, რომელთა მეშვეობითაც უფალი მოდის ჩვენთან, კერძოდ, ბუნებრივი, მოსესი და სულიერი. ჩვენ გუმართებდა ნაყოფი გამოგვეღო ბუნებრივი სჯულით ხელმძღვანელობისასაც, ვინაიდან ბუნება თავისთავად გვასწავლის რა არის მართებული. მაგრამ ვინაიდან უფალმა ბუნებრივი სჯული უმოქმედო პოვა ჩვენში, ბუნებრივის დასახმარებლად მან მოსეს სჯული მოგვცა. როდესაც ესეც უსარგებლო აღმოჩნდა ჩვენი დაუდევრობის გამო, მან მოგცა სჯული სულიერი. ამრიგად ვის სულსაც ვერ გახდის უკეთეს ეს 3 სჯული, ვინც ვერ გახდება უკეთესი მოიხედავად ხანგრძლივი სიცოცხლისა და გამოჩენილი კაცთმოყვარებისა, მას უკვე აღარ დატოვებენ შემდგომი დროით, ვინაიდან ღმერთი ვერ მოთხოვდება საქმის გადადებით, თუმცა 3 წლის ქვეშ იგულისხმება 3 ასაკიც, ყრმობა ან და ახალგაზრდობა, რომელიც 18 წლამდე ითვლება, სიმწიფის ხანა და მათი მდგომარეობა, ვისაც უკვე ჭაღარა შეერია. ამიტომ თუ კი ჩვენ სიბერისასაც, ამ მესამე ვადაშიც ვერ გამოვიღებთ ნაყოფს და თუ კი ჩვენთვის კვლავაც დაშვებული იქნება, რომ ვიცოცხლოთ, რათა სკორე დაუდგათ საკუთარ თავს უპატიო ცხოვრების მიღებით ქრისტეს გულისთვის, ჩვენ კი კვლავ მოვიტყუებით. მაშინ უფალი უკვე აღარ დაგვინდობს ჩვენ, არამედ მოგუკვეთს, რათა უქმად არ გვეპყროს მიწა და ამასთან, სხვათა საზიანოდ. და ეს ახსნა მეჩვენება ყველაზე უფრო ახლოს მდგომად დასახულ მიზანთან. თავი 13, მუხლი 10, 17. 10 და ასწავებდა მათი იესო შესაკრებელსა ერთსა შაბათსა შინა. 11 და აჰა ესე რა დედაკაცი იყო, რომლისათანა იყო სული უძლურებისა 18 წლითგან. და იყო იგი დაღონებულ და ვერ ეძლო ზე ახხილად ყოვლითურთ. 12. იხილა იგი იესო მოუწოდა და hrქვა მას, დედაკაცო, განტევებულ ხარ უძლურებისაგან შენისა. 13. და დაასხნა მასზე და ელნი და მეხსეულად აღემართა და ვიდოდა და ადიდებდა ღმერთსა.
14. მიუგო შესაკრებლის მთავარმან მან რისხვით, რამე თუ შაბათსა განკურნა იგი იესულ და ეტყო და ერსა მას, ექვსნი დღენი არიან, რომელთა შინა ჯერ არს საქმეთ, მათ შინა მომავალნი განიკურნებოდეთ და ნუ დღესა შაბათსა. 15. მიუგო მას იესუ და ხრქუა, ორგულო, კაცად მან თქვენ მან არ ახსნისა შაბათსა შინა არიგინა ვირი ბაგათაგან მათთა და წარიბის და ასმას წყალი. 16. ხოლო ესე ასული აბრაჰამისი იყო, რომელიც შეეკრა ეშმაკსა, აჰა ესე რა 18 წელი არს, არა ჯერ იყო განსნად საკრვალთაგან მისთა დღესა შაბათსა. 17. და ამას რა იტყო და თავადი ხრცხვენო და ყოველთა წინა აღმდგომთა მისთა, და ყოველსა მას ერსა უხარო და ყოველთა მათზე და დიდებულებათა მისთა, რომელნი იქმნებოდეს მის მიერ. ეს უძლურება სხენებულ ქალს ეშმაკის ძალადობის შედეგად დაემართა, როგორც უფალიც ამბობს, რომელიც შეეკრა ეშმაკსა, აჰა ესე რა 18 წელი არს. შესაძლოა ეშმაკის ტანჯავდა მას იმიტომ, რომ იგი მიატოვა ღმერთმა რაიმე დანაშაულებათა გამო, ვინაიდან იგი, როდესაც მასზე მაღლიდან ღმერთის მიერ დაუშვებენ, ყველა შესაძლო უსიამოვნებებს აყენებს ადამიანთა სხეულებს. იობი 2:6-7. იგი თავიდანვე იყო დამნაშავე იმაში, რომ მოვაკლდით უხრწნელებას, რომელშიც ვიყავით შექმნილნი, სიბრძნე სოლომონისა 2:23 და რომ შეერთებულნი ვართ ავადმყოფობითა და უძლურებათაკენ მიდრეკილს ხელთან. ვინაიდან ჩვენ ამას ვგულისხმობთ ტყავის სამოსელის ქვეშ, დაბადება 3:21. უფალი ღვთისათვის ყველაზე უფრო შესაფერი სრული ხელმწიფების მქონე ბრძანებით განაგებს უძლურებას ამ ქალისა და ხელებს ადებს მას, რათა შევიცნოთ, რომ ძალასა და მოქმედებას სიტყვისა ესწმი და სხეული ატარებდა, ვინაიდან იგი თვით მისი სხეული იყო და არა ვინმე სხვისი, რომელიც მისგან განცალკევებითა და საკუთრივ არსებობდა, როგორც უწმინდურ ნესტორს წარმოუდგენია. ასეთია მადლი უფლისა და ასე შეიწყალა თავის ქმნილება. ეშმაკი კი თავიდან ქალის შემკვრელი მწუხარებს მისი განთავისუფლების გამო, ვინაიდან მას მეტი ბოროტების მიყენება სურდა მისთვის, შურით შეკრავს შესაკრებლის მთავარსა და მისი ბაგეებით გმობს სასწაულს. ასე ეწინააღმდეგება იგი ყველგან სიკეთეს. ის მრისხანებს იმის გამო, რომ კურნება შაბათს აღესრულა, მაგრამ უფალი ამ ხელს მას შესანიშნავი მაგალითით უგუნური ცხოვრებისა, ამიტომაც არა მხოლოდ მას, არამედ ყველა დანარჩენსაც იესოს რომ ეწინააღმდეგებოდნენ, შერცხვათ მის ამ სიტყვებზე, ვინაიდან დიდი უგუნურება იყო შერისხვა ადამიანის კურნებისა შაბათს იმის გამო, რომ თითქოს და შაბათს დაწერილია უმოქმედოდ ყოფნა. ამრიგად იესოს მოწინააღმდეგეებს მისი ამ სიტყვების გამო რცხვენოდათ, ხოლო ერს მისი საქმეების გამო უხაროდათ. მაშინ, როდესაც მათ არ უხაროდათ მისი საქმეები, არამედ შურით წკდებოდნენ ქრისტეს სასწაულების ხილვისას, ერს კი იღებდა რა სარგებელს სასაწაულთაგან და სარგებლობდა კურნებით, უხაროდა. თუმცა ეს სასწაულები შინაგან ადამიანთან მიმართებაშიც უნდა გაიგო, ვინაიდან სული მოკრუნჩხულია, როდესაც იგი მხოლოდ ყოველდღიურ საზრუნავთაკენ იხრება და არ ზრუნავს არაფერს ზეციურსა, თუ ღმრთაებრივზე, ამიტომაც ნათქვამია, რომ იგი 18 წელი უძლურებაშია, ვინაიდან ვინც ცოდავს სარმრთოს ჯულის მცნებათა დაცვაში, რომელიც ათია და მოისუსტებს მერვეს საუკუნისადმი სასოებაში, მასზე ითქმება, რომ იგი 18 წელი მოკრუნჩხულია. ნუ თუ მოკრუნჩხული არაა ის, ვინც მიჯაჭვულია რა მიწას და განუწყვეტლივს ცოდავს, არ ღვევს მცნებებს და არ იღებს მომავალ საუკუნეს. მაგრამ უფალი კურნავს ასეთ სულს შაბათს და სინაგოგაში, ვინაიდან როდესაც ვინმე შეიკრებს თავის ფიქრებს აღმსარებლობასა, რამდენადაც იუდა ნიშნავს აღმსარებლობას და დაიმარხავს შაბათს, ანუ უმოქმედობას ბოროტებაში, მაშინ იესო კურნავს მას არა მხოლოდ სიტყვით, ეუბნება რა, განთავისუფლებული ხარ შენი უძლურების გამო, არამედ ხელის დადებითაც. თავი 13, მუხლი 18, 22. 18. და იტყო და, რასა ვამსგავსო სასუფეველი ღმრთისა და ვისა მსგავს არს იგი. 19. მსგავს არს იგი მარცვალსა მდოქსასა, რომელი მოიღო კაცმა და დასთესა იგი მტილსაცსა, და აღორძინდა და იქნა იგი ხედით და მფრინველთა ცისათა და დაიმკვდრეს ვტოთა მისთა. 20. მერმე კვალად თქვა, რასა ვამსგავსო სასუფეველი ღმრთისა. 21. ვამსგავსო იგი ცომსა, რომელი მოიღო დედაკაცმა და შეხვდო იგი ფქვილსა სამსა საწყაულსა, ვიდრემდე აღაფუნოს ყოველი. 22. და მიმოვიდოდა ქალაქებსა და დაბნებსა და ასწავებდა და წარიგზავნებოდა იერუსალიმ. დოგვის მარცვალსაა შედარებული ცათა სასუფეველი, ხოლო ცათა სასუფეველი არის მოძღვრება და ქადაგება, ვინაიდან იგი ქადაგების მეშვეობით გამეფდა ადამიანთა სულებში.
როგორც მდოგვის შესახედად პატარაა, ძალა კი დიდი აქვს, ასევე სახარებისეული სწავლება მრავალ სძულს და სისულელედ თვლის, მაგრამ თუ კი ადამიანი მიიღებს მას და დარგავს თავის ბაღში, ანუ თავის სულში, იგი დიდ და განტოტვილ ხეს მოგცემს და ფრინველის ზეციურნი, ანუ ადამიანები, რომელთაც მაღლა ფრენა სურთ, მის ტოტებში დაიმკვიდრებენ, ვინაიდან მიწიერზე ამაღლებულნი ქადაგების ტოტებში მშვიდდებიან, ანუ ვრცელ აზრებში. მაგალითად პავლემ მოიღო მარცვალი მცირედი გამოცხადება ანანიასაგან, მაგრამ დაარგა რა ეს მარცვალი თავის განაყოფიერებულ ბაღში, წარმოშვა ტოტები, ანუ უხვი და კეთილის სწავლება, საქმე მოციქულთა 9:11-22 და ეპისტოლენი, რომელსაც თავს აფარებდნენ მაღალი გონებითა და სიბრძნით, არა მხოლოდ იმ დროში, როგორიც იყვნენ კორინთელნი, დიონისე, იეროთეოს და მრავალნი სხვანი, არამედ ყველა დროში მცხოვრებნიც. დოგვის მარცვლის ქვეშ შეგვიძლია თავად უფალიც ვიგულისხმოთ. როგორც ჩანს, იგი როგორც დურგლიშვილი და ძლიერ ღარიბი მცირე იყო, მაგრამ როდესაც იგი მიწის გულში ჩავარდა სიკვდილისა და საფლავში დაფლის მეშვეობით, იოანე 12:24, მაშინ მან მშვენიერი ტოტები გამოიღო, მოციქულები, ვისი მეშვეობითაც მშვიდდებიან ყველა ისინი, რომელნიც ადრე ირყეოდნენ ქართაგან ყოველგვარი ცდომილებისა, მაგალითად წარმართნი მსაგვსნი ჩიტებისა, მათი ყოველი მხრით ადვილად მიდრეკადი გონებისა და ცდუნების უნარის გამო და დიდი თავქარიანობის მიზეზით, ვინაიდან ყველა ასეთი შეცდომილი ცის ფრინველთ, ანუ ჰაერისას ემსგავსება. ღვთაებრივი სწავლება კიდევ ჰგავს საფუარს, რომელიც აიღო რაქალმა, ანუ ადამიანურმა ბუნებამ, სამსაწყალო ფქვილში შერთო, ანუ სხეულში, სამშვინვალსა და სულში, ისე რომ ყოველივე განიწმიდა, როგორც ნეტარი პავლე ამბობს, 1 ტიმოთეს მიმართ 4:5 და ერთ ცომად იქცა სულიწმინდასთან ურთიერთობის გამო. ქალის ქვეშ შეგიძლია იგულისხმოს სული, სამი საწყაულის ქვეშ, მისი სამი ძალა, გონება, გული და ნება. ვინც ამ ძალებში შერთავს ღვთის სიტყვას, ის მათ სრულიად სულიერს გახდის ისე, რომ არც გონება დაეჭვდება სწავლობაში, არც გული და გონება გაიწევს უგუნურებისკენ, არამედ აფუდებიან და ღვთის სიტყვას მიემსგავსებიან. იესო დადიოდა სწავლებით ქალაქებსა და სოფელებში. ის არ დადიოდა მხოლოდ მცირე სოფლებში, დაუდევრად ექცეოდა რა ქალაქებს, როგორც უბრალოდ ცდუნების მსურველნი აკეთებენ, არ დადიოდა მხოლოდ ქალაქებში, დაუდევრად ქცეოდა რა მცირე სოფლებს, როგორც თავის გამოჩენისა და დიდების მიღწევის მსურველნი იქცევიან. არამედ ყველგან დადიოდა როგორც მეუფე ყოველთა, ან უკეთმამა, რომელიც ყველაზე ზრუნავს. ხომ არ დადიოდა იგი მხოლოდ გარეშე ქალაქებში, სადაც არ იყვნენ იმდენი სჯულში დაოსტატებულნი, ხოლო იერუსალიმს გაურბოდა, ეშინოდა რა სჯულის მოძღვართა მხრიდან მხილებისა, ან და ეშინოდა რა სიკვდილისა მათი ხელით. ამის თქმა არ შეიძლება. და წარიგზამბოდა, ნათქვამია, იერუსალემ, ვინაიდან სადაც მეტი ავადმყოფია, იქ უფრო მეტად უნდა იმყოფებოდეს მკურნალიც, მათე 9:12. თავი 13, მუხლი 23, 30. 23 და ხრქუა ვინმე მას, უფალო, უკვე თუ მცირედ არიან ცხოვრებულნი. ხოლო თავად მან ხრქუა მათ, 24. იღუაწეთ შესვლად იწროსა მისგან კარისა. ხოლო გეტყვთ თქვენ, მრავალნი ეძიებდნენ შესვლად და ვერ უძლონ. 25. ბინათგან აღდგეს სახლისა უფალი და დახშას კარი და გარეშეს დგეთ და იწყოთ რეკად კარსა და იტყოდით, უფალო, უფალო, განგრეთ ჩვენ. მოგიგოს და გრქუას თქვენ, არა გიცნით თქვენ ვინანი ხართ. 26. მაშინ იწყოთ სიტყვად, ვჭამდით წინაშე შენსა და ვსვემდით და უბანთა ჩვენთა ზედა გვასწავებთ. 27. და გრქუას, არა გიცნი ვინანი ხართ, განმეშორენით ჩემგან ყოვლნი მოქმედნი უსჯულოებისანი. 28. მუნ იყოს ტირილი და ხრჭენა კბილთა, რა ჟამსიხილოთ აბრაჰამი, ისაკი და იაკობი და ყოველნი წინა წარმეტყველნი სასუფეველსა ღმრთისასა და თქვენ განსხმულნი გარეშე. 29. და მოვიდოდიან მზისა აღმოსავალით და მზისა დასავალით, ჩრდილოთ და სამხრით და ინა იდგმიდან სასუფეველსა ღმრთისასა. 30. და აჰა ესე რა არიან უკანასკნელნი, რომელნი იყვნენ პირველ და არიან პირველნი, რომელნი იყვნენ უკანასკნელ. ცხოვნებულნი ცოტანი არიან, ვინაიდან ვიწრობ ჯეს არ შეუძლია მრავალთა დატევა. სახლის უფალი არის ღმერთი. იგი ყველა ადამიანს მოუწოდებს დაულევნელი სიკეთეებით განძღებისა და ტკბობისთვის. ისინი, ვინც გულმოდგინენი არიან, ცდილობენ შევიდნენ სადილობის ჟამის დადგმომადე, ხოლო უდებთათვის და მათთვის, ვინც სადილობის ჟამის შემდგომ მოდიან. კარი იკეტება. და რა არის სადილობის ჟამი, თუ არა ამჟამინდელი სიცოცხლე?
იგი ჭეშმარიტად ყველაზე საუკეთესო დროა, რათა მოვემზადოთ სულიერი განძღობისათვის და აღდგეს რა სახლის უფალი, ანუ აღდგება რა სამსჯავროზე და დახშას კარი, ანუ გზა სათნოებისა, რომელზეც აღარ შეიძლება ამ ქვეყნიური ცხოვრებიდან განსვლის შემდეგ. ვინაიდან სათნოების გზით სვლა მხოლოდ ამ ქვეყნიურ ცხოვრებაში შეგვიძლია, ამდენად, თუმცა აქ მცხოვრებნი დაუდევრად დაიწყებენ კარზე რეკვას, რადგან მხოლოდ მაშინ დაიწყებენ უსარგებლო სინანულით სათნოების გზათა ძიებას, მოუხმობენ რამას ცარიელი სიტყვებით, საქმის გარეშე. როგორც ერთგვარი დარტყმებითა და კაკუნით, მაგრამ სახლის უფალი ექნება რა უფლება ჩაკეტოს კარი, თავს ისე დაიჭერს, თითქოს არც კი იცნობდეს მათ, თუ საიდან არიან. ესე იგი სამართლიანად მოიქცევა. რადგან ისინი ეშმაკისაგანი არიან, ხოლო უფალი თავისებს იცნობს, მეორე ტიმოთეს მიმართ 2:19. ვჭამდით წინაშე შენსა და ვსუემდით და უბანთა ჩვენთა ზედა გვასწავებთ. ეს ეთქმის საერთოდ ისრაელთა მიმართ, ვინაიდან ქრისტე ხორციელად მათგანაა, რომელთა მიმართ 9:5 და მათთან ერთად ჭამდა და სვამდა, თუმცა სიტყვები, ვჭამდით წინაშე შენსა და ვსუემდით უმაღლესი აზრითაც შეგვიძლია გავიგოთ. აღასრულებდნენ რას ჯულის მიერ ღვთისმსახურებას და სწირავდნენ რა ღმერთს სისხლიან მსხვერპლს, ირაიტელნი, ჭამდნენ და მხიარულობდნენ. ისინი სინაგოგებში ღმრთაებრივ წიგნთა კითხვასაც უსმენდნენ და წინასწარმეტყველთა მეშვეობით ეჭვგარეშეა, რომ უფალი ასწავლიდა მათ. ვინაიდან წინასწარმეტყველნი თავიანთ სწავლებას კი არ სთავაზობდნენ, არამედ ღვთის სიტყვას ამცნობდნენ, ამიტომაც ამბობდნენ ისინი, ასე ამბობს უფალი ესაია 46:1, იერემია 2:1-5, ეზეკიელის 3:27 ამრიგად. იუდეველთათვის, თუ კი ისინი არ იღებდნენ სარწმუნოებას, რომელიც ამართლებდა უწმინდურ რომაელთა მიმართ 4:5 სისხლიან ღვთისმსახურებას, არ იყო საკმარისი განმართლებისათვის, არამედ ჩემის აზრით, ეს შეიძლება მივაკუთვნოთ ქრისტიანებსაც სახელით, მაგრამ დაუდევრად ცხოვრების მიმართ. განა ჩვენც არ ვჭამთ ღვთაებრივ ხორცს და არ ვსვამთ სისხლს უფლისა მის წინაშე, ყოველდღიურად მივიახლებით რა ღვთაებრივ ტრაპეზს და არ ასწავლის უფალი უბანთა ზედა ჩვენს სულებში. მაგრამ ჩვენ არ გვექნება არანაირი სარგებელი, თუ კი ვიქნებით მხოლოდ მსმენელნი ღვთაებრივი სჯულისა და არა აღმასრულებელნი, რომელთა მიმართ 2:13. პირიქით, მოსმენა ჩვენთვის დიდ ტანჯვათა მიზეზად იქცევა, ისევე როგორც ღვთაებრივ საუდუმლოთა ზიარება გვექცევა დასასჯელად. დააკვირდი, რომ ისინი არიან უარყოფილნი უბნებში, რომელთაც ასწავლის უფალი, მაგრამ თუ კი იგი გვეყოლება მასწავლებლად არა ფართო, არამედ ვიწრო დამდაბლებულ და მწუხარებით დატანჯულ გულებში არ ვექნებით უარყოფილნი. მუნ იყოს ტირილი და ხრჭენა კბილთა, რა ჟამსიხილოთ აბრაჰამი, ისაკი და იაკობი. ეს სიტყვები მართებულია, როგორც იუდეველთა, რომელთაც უფალი ეუბნებოდა ამას, ასევე უკანასკნელი ჟამის ურწმუნოთა მიმართაც, ვინაიდან იუდეველთათვის განსაკუთრებით უსიამოვნო იყო იმის მოსმენა, რომ სხვანი წარმართთაგანი აბრაამთან და მათ სხვა წინაპრებთან ერთად იქნებოდნენ ნეტარებაში, ხოლო ისინი გარეთ იქნებოდნენ განსხმულნი. ეს სიტყვები ჩვენ გვიბრუნდება, როდესაც ვიქმთ რაიმეს შეუსაბამოს რწმენასთან, ვიანიდან ჩვენს თავს ვიწონებთ ქრისტეს სჯულით, ხოლო შემდეგ ვთელავთ მას, როდესაც ვუხოთ მისგან და ამიტომაც, თუმცა ვჩანვართ პირველნი, როგორც ქრისტეს და მისი სწავლების მიმღებნი სახვევთაგან, მაგრამ უკანასკნელნი შევიქმნებით, ვიანიდან წარმართნი, რომელთაც სიცოცხლის ბოლოს ირწმუნეს და ღვთისმსათნოდ იცხოვრეს დარჩენილი დროის მანძილზე, ჩვენზე წინ იქნებიან დაყენებულნი. თავი 13, მუხლი 31, 33. 31. მას დღეს აშინა მოვიმევიდეს იესუსა ფარისეველნი და ეტყოდეს მას, განვედ და წარვედ ამიერ, რამე თუ ჰეროდე გეძიებს შენ მოკულად. 32. ხოლო თავად მან მიუგო და ხრქუა მათ, მივედით და არქუთ მელსა მას, აჰა ესე რა განვასხამ ეშმაკთა და კურნებათა აღვასრულებ დღეს და ხვალე და ზეგე აღვასრულები. 33. რამე თუ ჯერ არ სჩემდა დღეს და ხვალე და ზეგე წარსვლად, რამე თუ ვერეგების წინაწარმეტყველი გარეშე იერუსალიმსა წარწმედად. წყეული ფარისეველნი, რომელთაც შური ღრნიდად ცდილობენ შეაშინონ უფალი და ჰეროდეთი ემუქრებიან მას. მათ არ სურდათ ეხილათ იგი სასწაულთა მოქმედი, რათა მას სასწაულთა სიმრავლით არ მიეზიდა ხალხი და სწავლების ძალით არ მოექცია თავისკენ. იოანე 11:47-48. ისინი ჰეროდეს წამოწევენ წინ საბაბის სახით და მაცხოვარზე მზრუნველთა სახეს იღებენ. მაგრამ მან იცის რა მათი გულები, თავისი ჩვეულებისამებრ, პასუხობს მათ დაბლად შეფარულად და ამბობს, მივედით და არქუთ მელსა მას. როგორც ჩანს, იგი მელიას ჰეროდეს უწოდებს, თუმცა თუ უფრო დაწვრილებით ჩაუღრმავდებით, მაშინ გონებ უფრო ფარისევლებს უწოდებს ასე.
ვინაიდან მას არ უთქვა მსმელსა იმას, არამედ მას გამოიყენება არაერთგვარი საშუალო გამოთქმა და განსაკუთრებული აზრით. თქვა რა მხოლობით რიცხვში მელსა მიანიშნა მათ, რათა ჰეროდე ეგულისხმათ, ხოლო წარმოთქვა რა მითითებით მას, თავად მათ მზაკვრობაზე მიუთითა, ვინაიდან ფარისეველნი მართლაც ავლენდნენ, თავიანცნე ჩვეულებებში ეშმაკობასა და უდარდელობას მელიისა, თუმცა, ნახე, როგორ პასუხობს მათ ბողმაზე. რამდენადაც ისინი ჰეროდეთი აშინებდნენ მას თავიანთი შურის გამო მის მიერ აღსრულებულ კურნებათა მიმართ, იგი, იცი რა, თუ რა ჰგვიდათ მათ მწუხარებას, შემდეგ რამეს ეუბნება, აი, მე კურნებებს აღვასრულებ და განვასხამ ეშმაკებს. ვინაიდან, როგორც ადრე ითქვა, იმის გამო სტევნიდნენ, რათა მას სასწაულთა სააშკარაოზე გამოტანით, მრავალნი არ მოენადირებინა მის დამირწმენაში. სიტყვები დღეს და ხვალე აღნიშნავენ მრავალრიცხოვნებას დღეებისა. როგორც ჩვენ ჩვეულებრივ საუბარში ჩვეულებისამებრ ვამბობთ, დღეს ხვალ ესა და ეს იქნება, თუმცა ამ საქმეს სულაც არ შემოსაზღვრავთ ამ ვადით, არამედ გამოვხატავთ მხოლოდ რომ იგი მალე იქნება, ასევე ქრისტემ სიტყვებით, კურნებათა აღვასრულებ დღეს და ხვალე, და ზეგი აღვასრულების სულაც არ უთქვამს, თითქოს მესამე დღეს იგი უეჭველად აღესრულებოდა, არამედ მხოლოდ იმას გამოვხატავს, რომ მისი სიკვდილი მალე დადგება. თუმცა მე დღეს და ხვალე ანუ რაღაც დრო უნდა დავყო აქ და აღვასრულო სასწაულები, ხოლო მომდევნო დღეს წავიდე იერუსალიმში, ვინაიდან მე დავუდგინე საკუთარ თავს იქ ვნებულიყავი. რამდენადაც ისინი, ფარისევლები ეუბნებოდნენ მას, განვედ და წარვედ ამიერ, რამე თუ ჰეროდე გეძიებს შენ მოკლათ და ეუბნებოდა ამას გალილეაში, რომელსაც ჰეროდე მართავდა, იგი უცხადებს მათ, რომ ჰეროდეს ძლიერი სურვილის მიუხედავადაც ვერ მოკლავს იგი მას. ვინაიდან მას განსაზღვრული აქვს ევნოს არა გალილეაში, არამედ იერუსალიმში. იმისათვის, რათა უფრო ნათლად წარმოგიდგინო სახარებისეული გამონათქვამი, გეტყვი, შენ ისე ნუ გაიგებ, რომ დღეს და ხვალ უნდა წავიდე, არამედ სიტყვებზე დღეს და ხვალ გაჩერდი, ხოლო შემდეგ წაიკითხე და ზეგე წარსვლად. დროის აღრიცხვისას ჩვენ ხშირად გვაქვს ჩვეულება ვთქვათ, კვირას მეორე დღე და მესამე დღეს გავალ, არა იმიტომ, რომ მე ვაპირებ გავიდე კვირას და მეორე დღეს, არამედ იმიტომ, რომ აურიცხავ რა მხოლოდ ამ ორ დღეს მივუთითო მესამეზე. ისევე როგორც უფალი აქ თითქოს დაათვლისათვის ამბობს, ჯერ არ სჩემდა დღეს და ხვალე, შემდეგ მესამე დღეს წავიდე იერუსალიმში, ვიანიდან განსაზღვრულია იქ აღვასრულო, რამდენადაც ჩვენ ზემოთ ვთქვით, რომ უფალი ამას ამბობს არა იმიტომ, რომ თავის სიცოცხლეს სამ დღეში აქცევდა, არამედ აღნიშნავს დიდ რაოდენობას დღეებისა, თუ არა გარკვეულ არც თუ ისე ხანგრძლივ დროს, ამდენად იგი მის მოშურნეებს თითქოს და ასე ეუბნება, რას სრულნავთ ჩემი სიკვდილისთვის. აი, ცოტა ხნის შემდეგ დადგება იგი. როდესაც გესმის, რომ წინასწარმეტყველისთვის შეუძლებელია მოკვდეს სადმე, იერუსალიმის გარდა, ამ სიტყვებიდან ნუ დაასკვნი, რომ იუდეველების მიმართ დაძალებასა და იძულებას აქვს ადგილი, ამის აღსასრულებლად, არამედ ასე ითქვა მათ მიერ მკვლელობის განზრახვის გამო. როგორც ვინმეს, მკვლელი ყაჩაღის დანახვისას, რომელიც გზაზეა ჩასაფრებული, ეთქვა, რომ შეუძლებელია ამ გზისთვის იყოს სუფთა სისხლისაგან, რომელზეც ყაჩაღი ელოდება მოგზაურთ, იტყოდა სრულიად შესაბამისად ყაჩაღის საქმეებისა, ასევე იმ შემთხვევაში, როდესაც იერუსალიმში ისხდნენ ყაჩაღები, ფარისევლნი და მწიგნობარნი, შეუძლებელი იყო წინასწარმეტყველთა მეუფლისთვის სხვა ადგილას მომკვდარიყო, თუ არა ამ ყაჩაღთა ადგილას, ვიანიდან ისინი მიეჩვივნენ რა მონათა სისხლის დაღვრას, მოკლავენ უფალსაც. თავი 13, მუხლი 34, 35. 34. იერუსალიმ, რომელმან მოსწყდნენ წინაწარმეტყველნი და ქვა დაჰკრიბე მოვლინებულთა შენ და რაოდენგზის მინდა შეკრება შვილთა შენთა, ვითარცა სახედ მფრინველმა ცნი მართვენი ფრთეთა ქვეშე და არა ინებეთ. 35. აჰა ესე რა დაუტევნეთ თქვენ სახლნი თქვენიორად. გეტყვ თქვენ, არღარა მიხილოთ მე ამიერითგან ვიდრემდეს თქვათ, კურთხეულ არს მომავალი სახელითა უფლისათა. სახელის გამეორებით უფალი უჩვენებს, თუ რა ძლიერია მისი სიყვარული მათ მიმართ, ვინაიდან იგი ისევე უხმობს გარყვნილ სინაგოგას, როგორც რომელიმე შეყვარებული, თავისი საყვარელი არსების მიერ მოძულებული. უფალი აცხადებს თავისი კაცთმოყვარების შესახებაც, ამბობს რა, რომ მას მრავალჯერ სურდა მათი შეკრება. აღნიშნავს მათ უგუნურებასაც, ამბობ რა, და არა ინებეთ. ბოლოს და ბოლოს მე გტოვებთ თქვენ. ვიანდაინ მე იმდენად მოვიძულეთ თქვენი მზაკრობა, რომ ტაძარსაც უწოდებ არა ჩემს სახლს, არამედ თქვენსას, ვინაიდან მანამდე, სანამ თქვენ შორის სათნოებას უფევდა, ტაძარი ჩემი იყო.
ხოლო როდესაც თქვენ იგი შევიძეთ, გადააქციეთ იგი სავაჭრო ადგილად და ქვაბულად ავაზაკთ და იყავით რა დაკავებულნი მრავალმხრივი ვაჭრობით და კლავდით ერთმანეთს ვერცხლის მოყვარების გამო, ვინაიდან ეს ყაჩაღთა საქმეა, ჩაუსაფრდე ძმას და წაართვა მისი საკუთრება. ასე იქცევიან ავაზაკნი, ისინი თავს ესხმიან მგზავრს და შემდეგ ართმევენ რაც კი გააჩნია. ამრიგად, როდესაც თქვენ აქციეთ ტაძარი ქვაბულად ავაზაკთ და სხვადასხვა სავაჭრო გარიგებების წყალობით, რომელსაც თქვენ აწარმოებდით მასში, სახლში ლოცვისა, იგი უკვე აღარაა ჩემი სახლი, არამედ თქვენი. სახლის ქვეშ შეგიძლია იგულისხმო არა მხოლოდ ტაძარი, არამედ იუდეველთა მთელი მოდგმაც. ვინაიდან წმიდა წერილი ზოგჯერ მოდგმასაც ეძახის სახლს, მაგალითად, სახლი ლევისა. აკურთხედვით უფალსა ფსალმუნი 134:20. ვინაიდან აქაც შეგვიძლია ვიგულისხმოთ ასე, სახლს, ანუ თქვენს მოდგმას დაუტევებ მე. ისევე როგორც სხვა ადგილას წინასწარმეტყველის პირით ამბობს, დაუტევე მე სახლი ჩემი, დაუტევე სამკვიდრებელი ჩემი. აქ სახლად იწოდებიან ისრაიტელნი. უფალი გვიჩვენებს, რომ ამაზე ადრეც ის იფარავდა და იხსნიდა ხოლმე მტერთაგან. სიტყვები, არღარა მიხილოთ მე ამიერითგან ვიდრემდეს თქვათ, კურთხეულ არს მომავალი სახელითა უფლისათა მიუთოთებს მეორედ მოსვლაზე. ვინაიდან მაშინ საკუთარი ნების საწინააღმდეგოდაც აღიარებენ მას მაცხოვრად და ღმერთად. ოღონდ მათ არანაირი სარგებელი აღარ ექნებათ. რა, ნუ თუ მათ არ უხილავთ იგი იმ დროიდან, რაც ეს წარმოთქვა. ზუსტად ისევე, როდესაც იგი ამბობს, რომ არღარა მიხილოთ მე ამიერითგან, იმ წუთს კი არ აღნიშნავს, არამედ დროს ჯვრის შემდეგ. მას თითქოს და ასე ეთქვას, იმ დროიდან, რაც თქვენ ჯვარს მაცვამთ, თქვენ უკვე ვეღარ მიხილავთ მე, სანამ მეორედ არ მოვალ.